ბაკურიანში ჯერ არც დიდი თოვლი, არც ბევრი დამსვენებელი და არც საახალწლოდ მორთული ნაძვისხია. ოქტაგორაზე სასრიალო ტრასაც ოფიციალურად 27 დეკემბრიდან იხსნება. ახალ საარჩევნო იმპერიალ არ ვიცი პროგრამები რა არის დაგეგმილი, სად არის, ეხა სამეკაბზეც არაფერი არ ხდება გარდა სრიალისა. სხვა რეალურად ივენთების რაღაცები არ არის ბაკურიანში ჯერჯერობით. საახალწლოდ კურორტზე საზეიმო განწყობის შესაქმნელად ბორჯომის თვითმმართველობა არაფერს გეგმავს. აქ მხოლოდ ცენტრში მდებარე ნაძვისხემო ირთვება. დაბაში ზეიმი არ არის, მაგრამ საზეიმო განწყობა ყოველთვის არის. პარკში არის მრავალხალხიანობა და ჩვენი საციგურაო მოედანი მუშაობს მუსიკით და რა ვიცი, ძალიან სახალისო იქნება საახალწლო ღამე ბაკურიანში. სტუმრების საზეიმო განწყობაზე ახალი წლის ღამეს ბაკურიანში 300-მდე სასტუმრო იზრუნებს. კურორტზე ნომრების დიდი ნაწილი ორი თვით ადრე დაჯავშნეს. ყველაზე მეტ სტუმარს აზერბაიჯანიდან, სომხეთიდან, შემდეგ უკრაინიდან და რუსეთიდან ელიან. საახალწლო ღამეს გეგმავთ შოუ პროგრამას. სასტუმროში საკმაოდ მასშტაბური იქნება, სასტუმროში რამდენიმე ლოკაციაზე განიმართება ეს პროგრამა. თავიდან სტუმრები შეხვდებიან გარეთ ახალ წელს ეზოში, ფეირვერკით, კომპანიურით, ომის ბაბუა. შემდეგ გადაინაცვლებენ დიდ დარბაზში, სადაც ცოცხალი ბენდი დაუკრავს. ბავშვებისთვის ცალკე დარბაზში იქნება ანიმაცია. სტუმრების მისაღებად ემზადებია შედარებით მცირე საოჯახო სასტუმროებიც, თუმცა აქ დაგეგმილი ღონისძიებები დიდი სასტუმროებისგან განსხვავებით ნაკლებად მასშტაბურია. საახალწლოდ მოდიან ოჯახები ბავშვებით და ყველას ასე ჩაუტარებთ ხოლმე, უტარებთ საღამოს და ყველას თავის ლექსებით გამოდიან რამები, სადაც ნაძვისხე უნდა დაუდგათ, განათლებები იქნება ყველაფერი და საახალწლო პროგრამა თუ არა, ცოცხალი მუსიკა მაინც ახალი წლის ღამეს ბაკურიანში თითქმის ყველა დიდ კვების ობიექტში იქნება. ახალი წლის ღამეს ჩვენს სტუმრებს თავაზობთ პირველ რიგში ქართულ ტრადიციულ სამზარეულოს, დაწყებული საცვიდან დამთავრებული გოზინაყამდე. მოყოლება ცოცხალი მუსიკა. ამის პირველი ორი საათის მერე იქნება გავა ჯაზებს, ასე თქვა, იქნება დიჯეი, იქნება მუსიკა, ცოცხალი მუსიკა, ყუდრო გარემო. საახალწლო სასტუმროებში ფასები 10-20%-ით გაზრდილია. კურორტზე ამბობენ, რომ სეზონის პიკი ახალ წელს იქნება და ფასების კლება 14 იანვრის შემდეგ დაიწყება. ბავშვისთვის შევარჩიეთ ბაკურიანის საახალწლოდ, იმიტომ რომ ჰაერის გამოცვლა ჭირდება. ვეძებთ სასტუმროს ნორმალური პირობებით, ცოტა კომფორტულ პირობებით, თან გავიგეთ, რომ ახალი წელი აქ არის რაღაც კარგი სასწაული და მაგიტომ რომ კარგად შევხვდეთ. როგორი იქნება ახალი წელი ბაკურიანში და რომელ სასტუმროში რა პროგრამა ექნებათ, საბოლოო დეტალები ჯერ კიდევ შესათანხმებელი აქვთ. აქ ჯერ ზუსტად მხოლოდ ისიციან, რომ ბევრი სტუმარი ეყოლებათ და თოვლიც აუცილებლად მოვა.